მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით ისევ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი შეეხება სახლს, ბინას და მასთან დაკავშირებულ სხვადასხვა სიტყვებს, რომელიც აუცილებელია რომ ყველამ ვიცოდეთ. აქვე დავძენ თავიდანვე, რომ ოდიშს ვიხდი ამ დიდხნიანი პაუზისთვის, რადგან სხვადასხვა და მრავალი მიზეზის გამო ვერანაირად ვერ შევწერე ვიდეოების ჩაწერა, თუმცა ძალიან დიდი სურვილი მქონდა და ეხლა ძალიან დიდი სურვილი მაქვს და მინდა რომ გავაგრძელო. იმედი მაქვს რომ ამაში ხელი არ შემეშლება და მოდი დავიწყოთ ახლა. ჩვენი პირველი სიტყვა ეს არის house. House ეს არის სახლი. ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა არის house, ვინაიდან ყოველდღიურობაში, როდესაც თქვენ უკვე მოგიწევთ ინგლისურის გამოყენება, მოგიწევთ ამ სიტყვის ხშირად თქმა. House ეს არის სახლი. ჩვენი მეორე სიტყვა არის apartment, აპარტამენტი, ანუ ბინა. apartment ეს არის ბინა, აპარტამენტი, ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა არის ეს, თქვათ რაღაც თქვათ რომელიმე მეგობართან მიდიხართ ბინაში, ხო, ან ეს ჩემი ბინა რაღაცა, უნდა იხმაროთ ეს სიტყვა apartment. ჩვენი მესამე სიტყვა ეს არის living room. Living room არის მისაღები ოთახი. Living room, I live in the apostrophe g მიწერია. ანუ აქ ჩვენ შეგვიძლია და ზოგადად რეკომენდებულია რომ living არ ვთქვათ. ანუ ესე g-ს დავარბილეთ და ვუთხრით living room, living room, living room. I g უნდა ჩავყლაპოთ რა, ასე ვთქვათ. Living room, მისაღები ოთახი. სასტუმრო ოთახი, ნუ ასე შეიძლება. ჩვენი შემდეგი სიტყვა არის bedroom. Bedroom ეს არის საძინებელი. Bedroom, bedroom, room ხო ოთახია, ვიცით ყველამ. Bed საწოლია, ამ შემთხვევაში ამ სიტყვების კომბინაციით გამოდის bedroom, რაც ნიშნავს საძინებელს. ზოგადად ინგლისურში დაკვირვებული ვარ და ალბათ მე არ ვარ ინგლისური სპეციალისტი, ასე რომ ბევრ რაღაცაში შეიძლება ვერ ვერკეოდო, უბრალოდ მე რაც ვიცი, იმის მარტივად გადმოცემას ვცდილობ და დამეთანხმებიან ალბათ, რომ ანუ ინგლისური ენა არის აგებული რაღაც კომბინატორიკაზე და ეს კომბინატორიკა სიტყვები ძალიან მნიშვნელოვანია. და ეს თუნდაც ეს მარტივი მაგალითი bedroom-ის, ანუ bed ცალკე და room ცალკე რო სხვადასხვა სიტყვა არის, თუმცა შეერთებულად რო საძინებელს ნიშნავს, ესე ძალიან საინტერესო. შემდეგი ჩვენი სიტყვა ეს არის kitchen. Kitchen ეს არის სამზარეულო, kitchen. T C და H ამ შემთხვევაში გამოითქმის როგორც ch და ამბობთ kitchen. Kitchen ეს არის სამზარეულო. ჩვენი შემდეგი სიტყვა bathroom. Bathroom. Bath არის ცალკე bath, აბაზანა რაღაც შხაპის მიღების ამბავში არის დაახლოებით. Bathroom ეს არის აბაზანა, აქ s რო მიწერია, აქ არ ვამბობთ bathroom, bathrooms არ ვამბობთ, ვამბობთ th th th. TH-ის შერწყმა გავიარეთ ჩვენ წინა გაკვეთილებში და ალბათ არ დაგავიწყლებოდეთ. თუ დაგავიწყლათ გაგახსენებთ რომ ვამბობთ th th th. z არა, არც s, th th. აი, უნდა მოვჩლიფინით ასე ვთქვათ, უნდა ვთქვათ th. Bathroom, bathroom. Bathroom არის აბაზანა. ჩვენი შემდეგი სიტყვა ეს არის toilet, რაც ნიშნავს ტუალეტს. ძალიან ბევრი განგექნებათ დანახული ალბათ. თუნდაც სასტუმროში იქნება ეს თუ რაიმე სხვა დაწესებულებაში, რომ აწერია ინგლისურად toilet. ასევე აწერია ხოლმე მეორე ვარიანტი restroom. Restroom არის საპირფარე. Restroom ზოგადად იხმარება რაღაც public, ანუ საჯარო სივრცეში, როდესაც ვიყენებთ საპირფარე შოს თქმა უნდა საკმე და ამავდროულად restrooms. თუმცა ეხა ჩვენს სახლში ან რაღაც ბინაში არსებულ ტუალეტზე არ ვამბობთ restrooms, ვამბობთ toilet, toilet. შემდეგი სიტყვა ეს არის corridor, corridor, დერეფანი. ძალიან ეხა უცებ ჭრას გავაკეთე პატარას, რომ აი ჩვენთან ამბობენ ხოლმე კალიდორი ან რაღაც მსგავს საშინელებას, რაც ზოგადად ნუ ბარბარიზმიც აღარ არის უკვე, არ ვიცი რა არის, მაგრამ არის ზოგადად კორიდორი, ნუ ესეც ბარბარიზმია და ჩვენებურად არის დერეფანი, ანუ corridor, corridor, ეს არის დერეფანი. შემდეგი stair. Stair არის კიბე. კიბე საფეხური.
ერთი საფეხური მაგალითად ან კიბე რა ამ შემთხვევაში იხმარება როგორც ჩვენ ხსურაზე რაც გვაქვს მოცემული ეს კიბეც არის საფეხურებიც არის რა stairs კიბეები საფეხურები შემდეგი და ბოლო ეს არის balcony აი ინგლისურად შეხედეთ როგორ წერია b ალკონ ესე რომ წავიკითხო რა გლეხურად ასე ვთქვათ ჩვენ არ უნდა წავიკითხოთ ეს როგორც balcony არა balcony აი ო თითქოს უნდა ჩავყლაპოთ რა ცოტაზე ძალიან ცოტაზე უნდა ვამბობდეთ რა balcony არის აივანი მოკლედ ასეთ რამეს ვფიქრობ მეგობრებო და რა ვიცი თქვენი თანადგომის იმედი მაქვს პირველ რიგში მინდა ძალიან რომ გააგრძელო ვიდეოების დადება, იმიტომ რომ ბოლო ვიდეო დაახლოებით რამდენიმე თვის წინ დავდე და იმის შემდეგ ყოველდღიურად 10-15 გამომწერი გვემატება, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს მოსწონთ ეს კონტენტი და ანუ ეს ვიდეოები, ანუ ვიღაცას ვეხმარები რა, რაც ძალიან מחარებს და მიხარია. ამიტომ არ მინდა რომ შევწყვიტო, მინდა რომ ყველანაირად გავაგრძელო, უბრალოდ თქვენგან რაც მჭირდება, როგორც აი ხახტებით სხვა გვერდებზეც რო შეხვიდეთ, ყველა მაგას ამსოთ დამილაიქეთ და რაღაც. ანუ ეს დამილაიქეთ არის ის უბრალოდ რო სხვებმა გაიგონ ჩვენ შესახებ რა. რო ესეთი community ვართ, ანუ ესეთი გაერთიანება ვართ, რომლებიც რაღაცა მინიმალურად ვეხმარებით ერთმანეთს ინგლისური შესწავლაში და ძალიან გამიხარდება თუ მოიწონეთ ვიდეოს, დააკომენტარებთ ვიდეოზე, ანუ ეს ასე ვთქვათ პოპულარობას ზრდის ჩენელის თვითონ არხის. და ამით თუ დამეხმარებით, ძალიან მადლობელი ვიქნები. მე კიდევ ვეცდები ყველანაირად რომ გავაგრძელო და გავაგრძელო ვიდეოების დადება. ეს არის ახლა ძალიან ზოგადი ვარიანტი სახლთან დაკავშირებული სიტყვების, რადგან შემდეგი ვიდეო იქნება ამის გაგრძელება, სადაც იქნება უშუალოდ სახლში არსებული ნივთების განხილვა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრი ქალბატონი, არა მარტო ქალბატონი, მამაკაცებიც ემიგრაციაში არიან წასულები, ბევრი ჭირდება ამ სიტყვების ცოდნა და სწავლა. არა მარტო თუნდაც არ იყო ემიგრაციაში, ისედაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახლში არსებული მაგი და იქნება სკამი, კარა და თუ ასე შემდეგ ვიცოდეთ. და ასე რომ შემდეგი ვიდეო იქნება ამის გაგრძელება, სადაც უკვე დეტალურად განვიხილავთ სახლში არსებულ სხვადასხვა ნივთს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.